ფრონტენდი იმიტომ შეიქმნა, რომ მოაშოროს ხალხს რუტინული და შრომატევადი საქმე და ჩემ წვლილს მაგაში ვხედავ, რომ დავეხმარო ამ პროფესიას მაგის გაკეთებაში. მე ვარ ირაკლი ძოწენიძე, სქილვილის სტუდენტი. სანამ ტექ-სფეროთი დავინტერესდებოდი, ვთამაშობდი ფეხბურთს ძალიან ბევრ გუნდში, მაგრამ სამწუხაროდ არ გამომივიდა ფეხბურთელობა და გადავწყვიტე წავსულიყავი ტექ-სფეროს მიმართულებით. ტექ-სფერომ დამაინტერესა, იმიტომ რომ ალბათ ყველაზე მზარდი პროფესია ერთ-ერთი, ასევე ძალიან სახალისო პროფესია, იმიტომ რომ სულ სიახლეები არის და ალბათ არ მოგწინდება არასდროს ამ პროფესიით მუშაობა, ასევე ძალიან კომფორტულია იმ მხრივაც, რომ შეგიძლია სახლიდან გაუსვლელად დისტანციურად მუშაობა და ეს ძალიან დიდ კომფორტს ქმნის ჩემთვის. ჩემი ტექ-სფეროში მოგზაურობა დაიწყო ჩემი პირველი კურსით front-end development-ის 10 თვიანი მოდული გავიარე. მივხვდი, რომ ეს ჩემი ცოდნა არ იყო საკმარისი და გადავწყვიტე მომეძიებინა შესაბამისი კურსები, რითაც შევძლებდი ცოდნის ამაღლებას. გადავწყვიტე, რომ სწავლა გამეგრძელებინა სქილვილში. ჯერ გავიარე პროგრამირება ნულიდან და ახლა ვარ front-end-ის მოდულის სტუდენტი. სქილვილში ყველაზე მეტად მომეწონა ალბათ ონლაინ პლატფორმა სწავლის და ის, რომ მარტივად შეგიძლია შენი შრომის კოეფიციენტის ნახვა. იმან, რომ ყველაფერში რეიტინგით ფასდება მოსწავლე და შეგიძლია ნახო, როგორ სწავლობ და რა ტემპით მიდიხარ წინ. არა მარტო ფრონტენდის მიმართულებით, ასევე კარიერული ზრდის პერსპექტივითაც ჩაგვიტარდა ლექციები და გვასწავლიან ისეთ სქილებს, რომელიც აუცილებელია ნებისმიერი პროფესიის ადამიანისთვის. თავდაპირველად ესეთი საინტერესო ფრონტენდის პროფესია არ მეგონა, მაგრამ რამდენადაც საინტერესო აღმოჩნდა, იმდენად რთულიც არის, საკმაოდ ქაოტური სამუშაოს შესრულება უწევს ფრონტენდ დეველოპერს, მაგრამ ძალიან დიდი სიამოვნებაა, როდესაც რაღაცა პრობლემაზე რაღაც solutions პოულობ. ამ პროცესში ძალიან ვითარდები როგორც პროფესიონალი. ამ ერთი წლის განმავლობაში პირველ რიგში მივიღე ძალიან დიდი გამოცდილება, იქიდან გამომდინარე, რომ ვიმუშავე რეალურ პროექტებზე კურსის განმავლობაში. საფუძვლიანად შევისწავლე ის მოდულები, რაშიც აქამდე ცოდნა დამაკლდა და რითაც ვიყავი უკმაყოფილო. ჯერ სწავლა არ დამემთავრებია, ისევ სქილვილის სტუდენტი ვარ, მაგრამ უკვე მომეცა შესაძლებლობა იმისა, რომ დავსაქმებულიყავი ერთ-ერთ წარმატებულ ქართულ ტექ კომპანიაში ქიფსში. ჯერ ვარ დამწყებ პოზიციაზე, მაგრამ ჩემი აზრით ქიფსი იმის საშუალებას მაძლევს, რომ მივახციო ჩემს მიზნებს და დავემკვიდრო თავი წარმატებულ ფრონტენდ დეველოპერად. ფრონტენდ დეველოპმენტში ჩემი შესაძლებლობების ამოწურვის შემდეგ ვაპირებ კარგად და საფუძვლიანად შევისწავლო ბექენდი, ასევე DevOps-ი, რაც საშუალებას მომცემს უფრო სახალისო სამუშაო გარემო შევქმნი ჩემთვის და ყველაფერი იყოს უფრო საინტერესო. საკმარისი გამოცდილების დაგროვების შემდეგ ვაპირებ, რომ შევქმნა ჩემი კომპანია, რომელიც სხვა დიდ კომპანიებს გაუწევს ტექ-სფეროში მომსახურებას და გავაგრძელო ჩემი გზა დამოუკიდებლად.